ბიჭი მივიდა ტელევიზიაში. და პაუზაც არ არის, და წავიდა. ხო და გამარჯობათო და თან თვალს ესე შვება. ესე აპაჭუნებს თვალს. იცითო რა არისო, მე მინდაო რომ ტელევიზიაში დავიწყო დიქტორათა მუშაობაო. ნუ გარეგნობაც მშვენიერი მაქვსო, მეტყველება მაქვსო, ძალიან გამართულიო, კარგად ვსაუბრობო ქართულადო, ძალიან ბევრი ენა ვიციო და იქნებო ძალიან გთხოვთო მიმიღოთო ტელევიზიაშიო. იცითო რა არისო, ყველაფერია ძალიან მოგწონხართო გარეგნულადო ყველაფერი, მაგრამ ძალიან ბოძის ვიხდიო თქვენს ნაკლზე უნდა მიგანიშნიოთო, იცითო რა არისო, წიკი გაქვთო, აი თვალსო. უკაცრავად ერთი წუთი თოთო შეიძლებაო და ჯიბეში ჩაიყო ხელი და ამოიღო პრეზერვატივი. მაპატიეთ თოთხე, ჩაიდო ისევ ამოიღო კიდევ უკაცრავად თოთხე, აქედან ამოიღო პრეზერვატივი, მაპატიეთ. აქედან ამოიღო პრეზერვატივი, აქედან ამოიღო კიდე პრეზერვატივი, ამოიღო და წამალი და გადაყლაპა და აი ისო გამიარა ოთხე და კი, მაგრამ ამდენი პრეზერვატივი რა გინდათო ჯიბეში? იცით აფთიაქში რო შევდივარო, ვეუბნებიო რომ ანალგინი მოგეცა..